გამოხმაურებები ოთარ აბესაძის დაკავების ფაქტზე რას აცხადებენ მერიასა და საკრებულოში. სადემარკაციო სამუშაოები და საოკუპაციო ზოლში არსებული ვითარება შეფასებები პოლიტიკურ სპექტრში. საკონსტიტუციო ცვლილებები მოძრაობა დაიცავი კონსტიტუციის წევრების მორიგი შეხვედრა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მოამბეს 16 საათზე მერიასა წარმოგიდგენთ. ოთარ აბესაძის დაკავების ფაქტს მერიასა და საკრებულოში ეხმაურებიან, როგორც მერის განცხადებაშია ნათქვამი აბესაძე მერის შტატგარეშე თანამშრომელი იყო. როგორც მერიაში, ისე საკრებულოში ამბობენ, რომ კანონის წინაშე ყველა თანასწორია და მაქსიმალურად ითანამშრომლებენ გამოძიებასთან. ლიკა ალელიშვილი განავრცობს თემას პირდაპირ ეთერში. ლიკა, გისმენთ. დიახ, დედაქალაქის მერიამ ცოტა ხნის წინ გავრცელა სპეციალური განცხადება, რომელშიც ნათქვამია, რომ ოთარ აბესაძე იყო მერის შტატგარეშე თანამშრომელი. ამასთან მერიაში გაკეთდა დღეს კომენტარიც. მერის თანამშრომლები ამბობენ, რომ ოთარ აბესაძის დაკავების შესახებ მათ ინფორმაცია ცოტა მოგვიანებით შეიტყვეს და ასევე დედაქალაქის მერიაში აცხადებენ, რომ და მოუწოდებენ საკუთარ თანამშრომლებს, რომ დაკავებული თანამდებობები არ გამოიყენონ არასწორად და მათ გააკეთონ საკუთარი საქმე. თბილისის მერის მიდგომა არის ძალიან მარტივი, ნებისმიერი ფაქტი, რომელიც უკავშირდება რაიმე გადაცდომას კანონთან მიმართებაში, ბუნებრივია ის იქნება შესაბამისი რეაგირება ამასთან დაკავშირებული და რეალურად არ აქვს მნიშვნელობა ის იქნება რომელი მხარის წარმომადგენელი იქნება კანონის მიმართ აბსოლუტურად ყველა არის თანასწორი. ოთარ აბესაძის დაკავებასთან დაკავშირებით შეფასებები გაკეთდა დედაქალაქის საკრებულოშიც. გიორგი ალიბეგაშვილის განცხადებით, ყველა მოქალაქე და თანამდებობის პირი არის თანასწორი და ვინც კანონს დაარღვევს, ის ყველა დაისჯება აუცილებლად მიუხედავად იმისა, თუ რა პოლიტიკური შეხედულება აქვს მას. რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მერიაში კორუფციის ფაქტები ხშირად ხდება და მათ ისინი არ გამორიცხავენ, რომ მერის სხვა თანამშრომლების დაკავებების მოხდეს. ეს ხელისუფლება და მათი იდეოლოგები და მათ შორის სამწუხაროდ ბატონი აბესაძეც მოვიდნენ და გვაკრიტიკებდნენ ჩვენ ელემენტარულ რაღაცა ისეთ შეცდომებზე და თვითონ აღმოჩნდნენ სწორედ აი ამ კორუფციის ბადეში მომწყდეული არჩევნების წინ შესაძლოა კიდევ ესეთი ფაქტების გამომჟღავნება და ის მოხდეს გამოფენა საზოგადოების თვალწინ. ეს არის ქართული ოცნების ძახე, ეს არის ქართული ოცნების ხელწერა. ამასთან გქონდა ჩვენ ზუსტად პრეტენზია და ამასთან დაკავშირებით გქონდა მოთხოვნები, რომ სისტემურად უნდა შეიცვალოს თბილისის მერიაში რაღაც, იმიტომ რომ თბილისის მერიაში ყოველი მეორე მექთა მეგახლა. ნებისმიერი პირი, რომელიც მხილებული იქნება კორუფციაში, იგი კანონის მთელი სიმკაცრით აგებს პასუხს. ჩვენ არასოდეს არ ვყოფთ და არც არასოდეს არ დავყოფთ საზოგადოებას მხარდამჭერებად და ოპონენტებად. ყველა თანასწორი არის კანონის წინაშე. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოს თანამშრომლებმა ოთარ აბესაძე ქრთამის აღების ფაქტზე დააკავეს. მას ბრალი წაიყენა სისხლის სამართლის კოდექსის 338 მუხლის პირველი ნაწილით, რაც თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით ითვალისწინებს. ჩვენი ინფორმაციით ოთარ აბესაძეს ჯერ ადვოკატი არ შეხვედრია. მადლობ ლიკა ალელიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქარელის რაიონის სამ სოფელში რუსი სამხედროების მიერ ეგრეთ წოდებული საზღვრის ხნულით მონიშნვას ადგილობრივი მოსახლეობა სადემარკაციო სამუშაოების დაწყებას უკავშირებს. საოკუპაციო ზოლში განთავსებული ბანერები და ხნული რამდენიმე ათეულ მეტრში სოფლების, ცერონისის, ავლევისა და გნონების მთელ პერიმეტრზეა გაკეთებული. მოსახლეობა შიშობს, რომ ამის შემდეგ საოკუპაციო რეჟიმი უკვე მავთულ ხვართებს გაავლებს. საოკუპაციო ხაზის ამ მონაკვეთზე ძირითადად სოფლის საძოვრები მდებარეობს. რამდენიმე მოსახლის კუთვნილი ბაღი კი ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჯერ კიდევ გასულ წელს მოექცა. ორმაგი ის გაავლეს, აი ხნული გაავლეს, ორი ტრაქტორი ერთად გაავლეს ხნული. ეს იმიტომ გააკეთეს 100%-იანი ის ხლარტები რო არის, აი მარტო ხლარტები უნდა გააკეთოს. რომ იყვას საქონელი მარტო იმას უცქერი ვართ, რომ ის სამხედროები არ მოგვეპარონ და საქონელი ყავს ეკეთ. უცქერით მარტო იმ საზღვრებს, რომ არ მოგვეპარონ და აწავიყვანო. ხული გაავლეს უფრო მეტად ჩვენსკენა და ალბათ გადმოიტანებენ მართვს ამერ. მარასიზა. გადმოტანილი ჩოყ, მაგრამ ახლა გადმოიწიეს, გადაიტანებენ მართვს. აბა რა ვიცი, როგორ იქნება ჩვენი საქმე.
საოკუპაციო ზოლში არსებულ ვითარებასა და ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით შეფასებები კეთდება პოლიტიკოსების მხრიდან. დღეს განცხადებები მინისტრებმა მთავრობის ხდომაზე გააკეთეს. ასევე საოკუპაციო ზოლში არსებულ ვითარებას საგარეო უწყებაში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები გაეცდნენ. მარიამ ცარელაშვილი განავრცობს თემას პირდაპირ ეთერში. მარიამ, გისმენთ. თოცა ოკუპაციაზე ბანერების დადგმაზე კომენტარები მინისტრებმა გააკეთეს მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ. საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ამ კუთხით საქართველოს მთავრობის და მისი დიპლომატების ყურადღება ერთი წამით არ იქნება მოდუნებული. ანალოგიური პირობა მისცა საზოგადოებას შერიგების მინისტრმა ქეთევან ციხელაშვილმა თქვა, რომ საქმე მხოლოდ ერთ ბანერს ან ორ ბანერს არ ეხება. მისი თქმით, საქართველოს აქვს საფრთხე სერიოზულ სამხედრო სიმძლავრეებთან. ამას კი მინისტრის თქმით, საქართველოს მთავრობა უპირისპირებს სამშვიდობო პოლიტიკას, რომელიც მიმართულია დეოკუპაციისკენ. მინდა საზოგადოება დავარწმუნო, რომ საგარეო პოლიტიკის, ისევე როგორც ჩვენი ქვეყნის შიდა პოლიტიკის უმთავრეს პრიორიტეტს წარმოადგენს ჩვენი ქვეყნის გამთლიანება. საგარეო საქმეთა სამინისტრო, ჩვენი ყველა საელჩო, თავრობის თითეული წევრი აკეთებს ყველაფერს, რათა დადგამს ყველა ნაბიჯს, რათა ამ რეალურად ძალიან რთულ მოცემულობაში, როგორც ჩვენს რეგიონში, ასევე მსოფლიოს მასშტაბით, ჩვენ შევძლოთ ამ აგრესიისადმი გამკლავება. ერთი წუთით და ერთი წამით არ არის მოდუნებული ყურადღება ჩვენი დიპლომატიის მხრიდან, ასევე ჩვენი თითეული მთავრობის წევრის მხრიდან იმისათვის, რომ ჩვენი საკითხი იდგეს აქტიურად საერთაშორისო საზოგადოების დღის წესრიგში. საქმე ჩვენ არ გვაქვს ერთ ბანერთან, ან ორ ბანერთან, საქმე გვაქვს ჩვენ სერიოზულ სამხედრო სიმძლავრეებთან, რომელიც განთავსებული გახლავთ ამ ბანერების უკან. შესაბამისად, ჩვენი პოლიტიკა კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების, რომელიც თავის მხრივ მოიცავს დეოკუპაციის სტრატეგიას და ასევე აი ამ მართლმხლართებით დაშორიშორებული საზოგადოებების შერიგების ხალხთა შორის კონტაქტების წახალისების სტრატეგიას მეორეს მხრივ არის ძალიან პრინციპული და აქვს სხვადასხვა განზომილება და სხვადასხვა დონე. პირველ რიგში ეს გულისხმობს საერთაშორისო მხარდაჭერის მუდმივ რეგულარულ და ძალიან მტკიცე მობილიზებას საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკის მიმართ. საოკუპაციო ზოლთან არსებული ვითარება გააცნეს დღეს საგარეო საქმეთა სამინისტროში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს. კომენტარი შეხვედრის დასრულების შემდეგ მხოლოდ უკრაინის ელჩმა გააკეთა. იგორ დოლგოვმა თქვა, რომ ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია არის საშიში და საგანგაშო სიგნალი რუსეთის მხრიდან, რომლის პოლიტიკაც კარგად არის ნაცნობი უკრაინაშიც. გვაშფოთებს ის გახშირებული დაკავებები, რომლებსაც ადგილი ჰქონდა ბოლო ერთი თვის განმავლობაში. გვაშფოთებს გამალებული militarizация რუსეთის შეიარაღებული ძალების ორივე რეგიონში, აფხაზეთშიც და ცხინვალის რეგიონშიც და ასევე გვაშფოთებს, რომ ახლა აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება იწყებს აპირებს გალის რაიონში დოკუმენტების დროებითი დოკუმენტების დარიგებას ქართველი მოსახლეობისთვის, რომლითაც ისინი ფაქტიურად საკუთარ მიწა-წყალზე ხდებიან უცხო ქვეყნის მოქალაქეები და რაც კიდევ უფრო ზღუდავს მათ ისედაც უუფლებო მდგომარეობას. სამწუხაროდ ყოველდღე უფრო და უფრო გასაგები ხდება, რომ რუსეთის აგრესიული ქმედებები მიმართულია ქართველი ხალხის წინააღმდეგ, მშვიდობის თუ ნებისმიერი რომელიმე შეთანხმების წინააღმდეგ. ჩვენ სამწუხაროდ უკრაინაშიც ვიცით მოსკოვის დაპირებების ფასი, რომლის ნდობაც არ შეიძლება. რაც საოკუპაციო ზოლთან ხდება, ეს ადამიანის უფლებების უპრეცედენტო დარღვევაა. ეს პრობლემები ჩვენთან ახლოა და ამიტომ ამ თემაზე საუბარი იქნება პრეზიდენტ პოროშენკოს საქართველოში ვიზიტის დროს. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრეთ ფაქტებზე, რომლებიც ადასტურებს, რომ ყოველდღიურად ხდება მცოცავი ოკუპაცია. უფრო და უფრო საშიში და საგანგაშო ხდება ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია და მშვიდობის ნაცვლად რუსეთი კიდევ უფრო აძლიერებს საკუთარ სამხედრო ყოფნას ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რაც საგანგაშო სიგნალია. მცოცავი ოკუპაციის ფონზე, როგორც საზოგადოებისთვის არის ცნობილი, მოსკოვში ვიზიტს განაგრძობს ქართველი დეპუტატების სამკაციანი ჯგუფი პატრიოტთა ალიანსის წევრები, რომლებიც ამბობენ, რომ მოსკოვს თავაზობენ სამხრივი მოლაპარაკებების ფორმატს, საქართველოს რუსეთი ნატოს ფორმატს, რომელიც რუსეთს დაეხმარება აღარ გამოჩნდეს საერთაშორისო არენაზე ოკუპანტი და აგრესორი სახელმწიფო. ეს პოზიცია ბუნებრივია მიუღებელია საქართველოს მთავრობისთვის. ჩვენ ამ თემაზე სიუჟეტს ვამზადებთ, დანარჩენს კი უკვე ნახავთ 8 საათიან მოამბეში.
მადლობ მარიამ ცარელაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კახაკალაძის ნაცვლად ვიცე-პრემიერის პოსტს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე დაიკავებს, ენერგეტიკის მინისტრი კი პირველი მოადგილე ილია ელოშვილი იქნება. ამის შესახებ მთავრობის დღევანდელ სხდომაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. ელოშვილის განცხადებით მთავარი პრიორიტეტი ქვეყნის ენერგოუსაფრთხოება იქნება. მიხეილ ჯანელიძის თქმით კი გადაწყვეტილება ადასტურებს, რომ მთავრობისთვის საგარეო პოლიტიკა პრიორიტეტულია. ენერგეტიკის მინისტრად ილია ელოშვილი მინდა წარმოგიდგინოთ. ილია პირველი მოადგილეა 2012 წლიდან. ყველა პროექტში, რომელიც განახორციელა ენერგეტიკის სამინისტრომ, ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს. იგი რამდენიმე თვის განმავლობაში უკვე იყო მინისტრი, ასე რომ მინისტრობის გამოცდილებაც აქვს და მე დარწმუნებული ვარ, რომ იგი წარმატებით გაართმევს ამ ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას და ამოცანებს თავს. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ვიცე-პრემიერის პოსტზე მიხეილ ჯანელიძე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრიორიტეტებში გამოიკვეთოს ჩვენი საგარეო მიმართულება. ეს ყოველთვის იყო კიდევაც და ამ დანიშნით ვფიქრობთ, რომ კიდევ ერთხელ გაესმება ხაზი ჩვენი საგარეო პრიორიტეტების მნიშვნელობას საქართველოს მომავლის შენების საქმეში. ყველა ჩვენი ნაბიჯი გადადგმული იქნება ჩვენი ქვეყნის ენერგო უსაფრთხოების გაძლიერებისკენ. ამის ირგვლივ ვიტრიალებთ ჩვენ შემდეგი წლების განმავლობაში, იმიტომ რომ ჩვენი რეგიონი გეოგრაფიულად მოითხოვს ჩვენგან მაქსიმალურ ძალისხმევებს იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს არა მხოლოდ ენერგო უსაფრთხო და ენერგო დამოუკიდებელი, არამედ ასევე მზად ნებისმიერი გამოწვევისთვის ჩვენს რეგიონში, რაც შეიძლება ენერგეტიკის სფეროში იყოს. ეს მიმართულებებია, რა თქმა უნდა, დამატებითი გენერაციის წყაროები, განახლებად ენერგიაზე აქცენტირებით, რა თქმა უნდა, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტები, ახალი ენერგეტიკის კანონი, როდესაც საგარეო საქმეთა სამინისტროს მინისტრს აქვს დამატებით ასეთი მაღალი სტატუსი, პოლიტიკური სტატუსი, ის ხელს უწყობს საგარეო ასპარეზზე, საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების განხორციელების პროცესს და შესაბამისად ეს არის ასევე გაძლიერება და განსაკუთრებული აქცენტი მთავრობის მხრიდან საგარეო პოლიტიკისადმი. მოძრაობა დაიცავი კონსტიტუციის წევრებმა საკონსტიტუციო ცვლილებების თემაზე მორიგი შეხვედრა გაამართეს. პოლიტიკური სუბიექტები შეცახდნენ, რომ ერთობლივი გეგმით იმოქმედებენ. მართლ გუნდს კი კონსენსუსის მიღწევისთვის კანონპროექტის უკან გამოწვევისა და მოლაპარაკებებისკენ მოუწოდებენ. სალომე ქოქიაშვილი განავრცობს თემას პირდაპირ ეთერში. სალომე, გისმენთ. პირველ რიგში განმარტოთ ის, რას გულისხმობს მათი დღევანდელი შეთანხმება, ანუ ერთობლივი გეგმით მოქმედება. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ ამბობდნენ, რომ მათ ექნებათ ერთიანი გეგმა, რაც იმას ნიშნავს, რომ არც ერთი პოლიტიკური სუბიექტი დამოუკიდებლად და ცალკე არ აწარმოებს საკონსტიტუციო ცვლილებების თაობაზე მოლაპარაკებას ხელისუფლების წარმომადგენლებთან და დამოუკიდებლად სხვა ოპოზიციური ძალებთან შეთანხმების გარეშე არ წავა რაიმე კომპრომისზე ან გარიგებაზე მართლ გუნდთან. მოთხოვნა კვლავინდებურად ოპოზიციური პარტიების არჩევა ძალაში. ეს მოთხოვნა გულისხმობს იმას, რომ შეჩერდეს პარლამენტში საკონსტიტუციო პროექტის განხილვა და დაუბრუნდეს ყველაფერი თავდაპირველ პოზიციას, ანუ ყველაფრის კეთება დაიწყოს ისევ და ისევ თავიდან. შეეხება უკვე შეკითხვას ამ არსებულ ვითარებაში არსებობს თუ არა კონსენსუსის მიღწევის რაიმე რესურსი და არსებობს თუ არა ისეთი საკითხი, რომელზეც მაგალითად ოპოზიციის წარმომადგენლები არიან მზად წავიდნენ კომპრომისზე, იგივე კონსენსუსისთვის. ამ შეკითხვაზე ისინი კონკრეტულ პასუხს არ ეძლევიან, ამბობენ, რომ მათ დასათმობი არაფერი აქვს, დასათმობი ამ შემთხვევაში აქვს ხელისუფლებას. დღეს ერთ-ერთმა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელმა გიორგი ვაშაძემ სხვა ოპოზიციურ პარტიებს შესთავაზა ისიც, რომ თუ კი კონსენსუსი ვერ იქნება მიღწეული, მაშინ მათ მოახდინონ პარლამენტის დარბაზის პიკეტირება. ჩემი შეთავაზება არის ყველა ოპოზიციურ ძალასთან, რომ თუ კონსენსუსზე არ მოდის ქართული ოცნება, თუ ამბობს, რომ არა, მე მინდა რომ კონსტიტუცია თავზე გადაგახიოთ მთელ საქართველოს, ხო? ასეთ შემთხვევაში ძალიან მარტივი პიკეტირების მეთოდი არსებობს. 3 შესასვლელი აქვს პარლამენტის დარბაზს, უბრალოდ არ შეუშვებ პარლამენტის დარბაზში და ვერ მისცემენ ხმას მესამე მოსმენით. მორჩა დამთავრდა. თუ არის საკითხი, რომელზეც თქვენ წახვალთ კომპრომისზე, აი რაღაცას დადგმობთ რაღაცისთვის. გარიგებაზე ჩვენ არასოდეს არ წავალთ და კომპრომისი ნიშნავს იმას, რომ დავსხდეთ და დავიწყოთ ნულიდან. შევთანხმდეთ ყველა იმ საკითხზე, რომელიც მნიშვნელოვანია კონსტიტუციაში. ჩვენ რა უნდა დავთქვათ, როდესაც ხელისუფლება არაფერს არ თქმობს და თვითონ შეიყვანა ჩიხში ქვეყანაც კონსტიტუციური პროცესიც და საერთოდ ყველაფერი.
ჩვენ ნაბიჯი არ გადაგვიდგია, ასე რომ ჩვენ დასათმობი აქვს მათ. საქართველოს ისტორიისათვის უმნიშვნელო დათმობები არ იქნება საკმარისი იმისათვის, რომ ჩვენ წავიდეთ კონსენსუსზე და დათმობაზე და შეთანხმებაზე. დღევანდელ შეხვედრაზე მოვილაპარაკეთ ის, რომ ვინც ამას გააკეთებს, ის დაუყოვნებლივ მყისილად გამოცხადდება საქართველოს დემოკრატიის, მისი სახელმწიფოს, მისი ხალხის ინტერესების მოღალატედ. არსებობს თუ არა საკითხი, რომელზეც ოპოზიცია შეიძლება კომპრომისზე წავიდეს, როგორც ჩანს, ეს შეკითხვა გაუშვათ მმართველ გუნდში, სადაც ამბობენ, რომ ამ ეტაპზე ელოდებიან სწორედ ამ შეკითხვაზე ოპოზიციის წარმომადგენლებისგან პასუხს და ისინი მხოლოდ ამის შემდგომ იქნებიან მზად იმისათვის, რომ დასხდნენ მოლაპარაკებების მაგიდასთან. ეს არის ხალხი, რომელთანაც ვერ მივახციეთ იმას, რომ 2 კვირის განმავლობაში პასუხი მიგვეღო კითხვაზე, რომელსაც კიდევ ერთხელ გავემეორებ. რა შემთხვევაში, რა ცვლილებების შემთხვევაში დაუჭერენ ისინი ახალ კონსტიტუციას მხარს და ამით ისინი დააფიქსირებენ მზაობას კონსენსუსისადმი. მოლაპარაკებებზე დაპატიჟებთ. თუ მათი მხრიდან იქნება ქმედი ნაბიჯები დამკვიდრებული პასუხი გაცემენ, რა თქმა უნდა, ჩვენ მოლაპარაკებებს დავაპატიჟებთ. დღეს დასმულ შეკითხვაზე არსებობს თუ არა ქვეყანაში ამ საკითხზე კონსენსუსის რესურსი, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები, ისე ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ რესურსი არსებობს, თუმცა კონსენსუსის მიღწევის ისინი აბსოლუტურად განსხვავებულ და ერთმანეთსგან რადიკალურად განსხვავებულ გზებს ხედავენ. ვნახოთ დავალოდოთ პროცესების განვითარებას, მოხერხდება თუ არა ამ რადიკალურად განსხვავებული პოზიციების მქონე პოლიტიკურ პარტიებს შორის და მოხერხდება თუ არა მათ შორის რაიმე საკითხზე შეთანხმება. მადლობ სალომე ქოქიაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ფოთში მალთახოვის უბანში მეთევზების საპროტესტო აქცია გრძელდება. მეთევზებსა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის გამართული შეხვედრა ეხმაურის ფონზე წარიმართა. ფოთის მერის განცხადებით გარკვეულ საკითხზე შეთანხმება მიღწეულია, რომელზეც გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები ისაუბრებენ. მეთევზები საკანონმდებლო ცვლილებებსა და იმ შეზღუდვების გაუქმებას ითხოვენ, რომლის თანახმადაც მათ პალესტინის ტბაზე გადაადგილება და თავისუფალი თევზჭერა ეკრძალებათ. ნუ არა დასწრებული ხო ამიტომ ვითხოთ ჩვენ რატომ არა და მანამდე ხო იყო დასწრებული მანამდე ხო ეძავდა ეს ხალხი შეიკრიბნენ და ნათხარის ტერიტორიაზე დაუშვებთ რომ ვითხოთ აბა რა დავიგებ ამ დროს არ დაუშვებთ კანონს წერენ რა ვიცი ახლა რა არა ჩამოვა დროზე ჩამოვა ის უფრო ვიტები რატომ დამიტო არ უნდა ახლა დაუშვე პატარებთან მიდიან რა გინდა რა საკეთე აი მაგათები ჩვენ გულის მიიღო კანონი მე ვიჭერ 2 კილო და 3 კილო თევზს რომ ოჯახი შევინარჩუნო და ოჯახს ვაჭამო ერთადერთი შემოსავლელი არ გვინდა ბატონო ის პალიასტომი დაგვასაქმეთ მოგვეცით სამუშაოები მივალ სამუშაოზე და გიმუშავებ მე როგორც მაგ ინფორმაცია გარკვეულ საკითხებზე მიღწეულია უკვე შეთანხმება, მაგრამ ამას ყველაფერს გააჟღერებს გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. დღეს კომუნიკაცია მქონდა კონკრეტულად გარემოს დაცვის მინისტრის პირველ მოადგილესთან. გზაშია გარემოს დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. საქართველოს მთავარი პროკურატურის სამართალ წარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულის გამოძიების დეპარტამენტმა პოლიტპატიმრების ბახვა სტურვასა და ბექა პეტრიაშვილის, ასევე ერთი ყოფილი სამართალდამცველის ვასილ კვერნაძის საქმეებზე უკანონოდ გამოტანილი გამამტყუნებელი განაჩენების გადასინჯვის გადაწყვეტილება მიიღო. პროკურატურის ინფორმაციით 2011 წლის 21-მა ეს ხელისუფლების წინააღმდეგ დაგეგმილ საპროტესტო აქციაში მონაწილეობის მისაღებად ბახვა სტურვა მეგობართან ერთად ავტომანქანით გადაადგილდებოდა, რა დროსაც ისინი გააჩერეს პოლიციის თანამშრომლებმა, რომლებმაც მხოლოდ იმ მოტივით, რომ სტურვა იყო ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკური მოძრაობის წევრი დააკავეს უკანონოდ და მისი მჟავრდების მიზნით ჩაუდეს ნარკოტიკული საშუალება სუბოტექსი. 2011 წლის 1 დეკემბერს ბახვა სტურვას მიმართ გაყალბებული მტკიცებულებების საფუძველზე ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვისთვის დადგა გამამტყუნებელი განაჩენი. სამართალდამცველების მხრიდან პოლიტიკური დენის მსხვერპლი აღმოჩნდა ასევე ერთ-ერთი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის ახალგაზრდული ფრთის ლიდერი ბექა პეტრიაშვილის, რომელსაც პოლიციის თანამშრომლებმა პოლიტიკური პროცესებიდან ჩამოშორების მიზნით მოუწყვეს ხულიგნობის ინსცენირება და დააკავეს უკანონოდ, რაც შეეხება ყოფილ სამართალდამცველს ვასილ კვერნაძეს, მას გამოძიება სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას ედავებოდა. აცხადებენ პროკურატურაში. ამ ეტაპზე ჩვენ მიღებული გვაქვს დადგენილებები მათი უფლებების დარღვევის თაობაზე, რაც არის საფუძველი რომ მივმართოთ სააპელაციო სასამართლოს, ჩვენ დაველოდებით სასამართლოს გადაწყვეტილებას და ამის შემდეგ იმის დამიხედვით თუ რა გადაწყვეტილებას გამოიტანს თბილისის სააპელაციო სასამართლო, ჩვენ მოვახდენთ შესაბამის სამართლებრივ რეაგირებას იმ საჯარო მოხელებთან მიმართებით, რომლებიც ფიგურირებენ აღნიშნულ მათ მიმართ ჩადენილ დანაშაულებში. დარღვევები უამრავია ჩვენ საქმეში, ჩვენგანი საქმეში, რასაც სასამართლოზე წარადგენს პროკურატურა, თუნდაც
უფრო მოწმეები, რომლებიც ყოველდღურად კავშირზე იყვნენ იმ პოლიციის თანამშრომლებთან, პოლიციის თანამშრომლების ასევე ცრუჩვენებები, მოწმეები, რომლებიც ადგილზე არ იმყოფებოდნენ იმ დროს, როცა მე დამაკავეს და შესაბამისად ვერანაირად ვერაფერს ვერ დაინახავდნენ ჩვენთან დაკავშირებით. მეტროსთან დამიჭირესავლაბარში სახლის წინ. ჩამიგდეს ნარკოტიკები, მაგრამ დღევანდელი იმით გამოძიებით დადგინდა, რომ არც ნარკოტიკებს ვირებ და არც მომხარებელი ყოფილვარ. მოტივი ის იყო, რომ მიტინგზე მივდიოდი და ხალხი მიმყავდა მიტინგზე. ეგ იყო მოტივი, ჩემი დაჭერი, სხვა არაფერი. არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტიების ნაწილი თვითმმართველობის არჩევნებისთვის კოალიციის შექმნას გეგმავს და თბილისის მერობის საერთო კანდიდატის წარდგენასთან დაკავშირებით კონსულტაციებს განაგრძობს. აღნიშნულ საკითხზე დღეს შეხვედრა დემოკრატიული მოძრაობის და თავისუფალი საქართველოს ლიდერებმა გამართეს. კახაკუკავის განცხადებით კოალიციაში არაერთი არასაპარლამენტო ოპოზიციური პარტია გაერთიანება, რომელთა ნაწილთანაც შეხვედრები უკვე გაიმართა. თავისუფალ საქართველოს მიაჩნია, რომ უმჯობესია თბილისის მერობის კანდიდატად ისეთი პირის წარდგენა, რომელიც არც ერთი პარტიის წარმომადგენელი იქნება. მოხარული ვიქნებით თუ ჩვენს კანდიდატურას დაუჭერენ მხარს, მაგრამ ასევე მისაღები იქნება ჩვენთვის დაუშვათ როგორც ნეიტრალური კანდიდატურა, ასევე სხვა პარტიის მიერ წარმოდგენილი კანდიდატურა, თუ ის დააკმაყოფილებს ყველა იმ კრიტერიუმს, რაც მნიშვნელოვანი იქნება საერთო ოპოზიციური მხარდაჭერის მოსაყოლებლად. თავისუფალი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობის სხვა ოპოზიციური პარტიების პოზიცია არის, წინასწარი პოზიცია არის ასეთი, რომ წარმოადგინოთ თბილისის მერობის ერთიანი კანდიდატი, რომელსაც ექნება გამარჯვების შანსი და რომელიც არ იქნება წარდგენილი მხოლოდ იმისთვის, რომ გამოყენებული იქნეს წინასაარჩევნო ტრიბუნა. რაც შეეხება კანდიდატურას, ამაზე შეიძლება საბოლოო გადაწყვეტილება იქნეს მიღებული მხოლოდ მას შემდეგ, რაც შეიქმნება ეს კოალიცია. საქართველოს ეროვნულ გვარდიას პოლკოვნიკი ირაკლი ჯომბურიძე უხელმძღვანელებს დღეს ეროვნულ გვარდიაში მეთაურობის უფლებამოსილების გადაბარების ცერემონია პირველად გაიმართა. ეროვნული გვარდიის ყოფილმა უფროსმა ბრიგადის გენერალმა ლევან გამყრელიძემ პოლკოვნიკ ირაკლი ჯომბურიძეს საპატიო წესით გადასცა დროშა. საზეიმო ღონისძიებას საქართველოს შეერაღებული ძალების გენშტაბის უფროსიც დაესწრო. უფლებამოსილების გადაბარების ცერემონიის შემდეგ ეროვნული გვარდიის ყოფილმა და ახალმა უფროსებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის თავდადებულ გვარდიელთა მემორიალი გახსნეს. მინდა მადლიერება გამოხატო ბატონი გენერლის ლევან გამყრელიძეს მიმართ, მან დიდი საქმე და დიდი როლი ითამაშა გვარდიის განვითარების საქმეში და უსულო მას წარმატება იმ ახალ თანამდებობაზე, რომელზეც ის დაინიშნა. აქვს გამოცდილება ეროვნულ გვარდიელებთან ერთად მსახურის. ბატონ ლევანს მინდა უსურვო წარმატებები ახალ თანამდებობაზე. თქვენ იცით, რომ ახალი რეზერვის კონცეფცია ჩამოყალიბდა, გაჟღერებული აქვს თავდაცვის მინისტრს, ჩვენ გენერალური შტაბის მითითების შესაბამისად გავაგრძელებთ იმ კურსს, დაწყებულ კურსს. ვანის მუნიციპალიტეტის სოფლის და სოფლის მეურნეობის განვითარების ევროპის სამეზობლო პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების საქმიანობას სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გაეცნო. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივა ისრიც გაშენებული აქვს ჟოლოს ბაღი, ხოლო ორე ეტ ლაბორა მეფუტკრეობის მიმართულებით საქმიანობს. 2013 წლიდან ევროკავშირმა პროგრამის ფარგლებში 12 მილიონი ლარი დააფინანსა 260 სასოფლო სამეურნეო კოოპერატივი. ესენი არის ვიმყოფებოდით 4 კოოპერატივში, რომელიც არის 4 სხვადასხვა მიმართულება. ეს არის თაფლის გადამუშავება, სადაც ახლა ვიმყოფებით, სასათბურე მეურნეობა, ბოსტნეული, რომელიც ბოსტნეულიდანაც ასევე არის ბოსტნეულში თვითონ გვაქვს სხვადასხვა კულტურები და ამავე დროს ვიყავით კოოპერატივში, რომელიც ინტენსიური წესით კენკროვანების გაშენებით არის დაკავებული. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს პეტრე-პავლობას მოციქულ პეტრესა და პავლეს ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა საზეიმო ლიტურგიას სამების საკათედრო ტაძარში აღავლინა. ილია მეორემ მრევლ სადღეს დღესასწაული მიულოცა და მოციქულების ღვაწლზე ისაუბრა. მოციქულ პეტრესა და პავლეს ეკლესია განსაკუთრებულ პატივს მიაგებს, ისინი თავთა მოციქულებად იწოდებიან და მათი ხსენების დღე ცალკე აღინიშნება. დღესასწაულიდან მარხვა უძღვნის, რომელიც წელს 12 ივნის დაიწყო, ხვალ უკვე 12-ვე მოციქულის ხსენება აღინიშნება. საზეიმო ლიტურგიას პატრიარქის სვეტიცხოვლის ტაძარში აღავლეს, რომელიც სწორედ მოციქულების სახელობისაა. წმინდა მოციქული პეტრე და პავლე, რომელნიც არიან ყოვლისა სოფლისა მოძღვარნი, იყვნენ შემწენი ჩვენი ეკლესიისა, ჩვენი ერისა, მხედრობისა, მთავრობისა. წმინდა მოციქული პეტრე და პავლე
არიან განსაკუთრებული ვაზრის ხონენი იმათი ლოცვა-კურთხევა შეგეწიოთ თქვენ და საქართველოს. განსაკუთრებულად აღინიშნა პეტრე-პავლობის დღესასწაული მცხეთის რაიონის სოფელ ქანდაში ქართულ არამეულ ენაზე ჩატარებულ ღვთისმსახურებას რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს ხელმძღვანელიც დაესწრო. შეკრებილ მრავლს დღეს მოციქულების წმინდა ნაწილებისთვის პატივის მიღების საშუალებაც ჰქონდათ. წმინდა ნაწილები მონასტრის წინამძღვარმა სქემარქიმანდრიტმა სერაფიმემ სხვადასხვა ქვეყანაში სტუმრობის დროს პატრიარქის კურთხევით ჩამოაბრძანა. მათ მოსათავსებლად სანაწილე კი ემიგრანტების შემოწირულობით დამზადდა. წმინდა ნაწილებს ტაძრის ცენტრში წელიწადში ერთხელ სწორედ პეტრე-პავლობის დღესასწაულზე გამოაბრძანებენ. ერთის წყალობით, უწმინდეს ლოცვა კურთხევით მომიწია მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში ჩასვლა და ასე ნავცეც შეგროვება და თხოვნა, რომ შემოეწირათ ჩვენთვის წმინდა მოციქულე პავლის ნაწილები, მისი წმინდეები, ძვლის ნაწილები. ემიგრანტებმა გააკეთეს სანაწილე, ის არის 9 კილო ოქროსგან და შემოსწირეს საქართველოს ეკლესიას, კერძოდ აგერ ჩვენს მონასტერს. Პირველად ვიყოფები ქანდაში, ჩემდა სამწუხო და დღეს ჩემდა საბედნიეროდ უკვე აქამდე არ ვიყავი ნაყოფი. ძალიან კარგად არის ყველაფერი გაკეთებული და მინდა მადლობა გადაუხადო მამა სერაფიმეს ამ ღვაწლისთვის, რაც მისი მოღვაწეობის პერიოდში შეიქმნა და ბუნებრივად კიდე კეთდებოდა პროცესია. არაჩვეულებრივად არის დაწყებული და უსურვებ, რომ სულად საქართველოში ყოფილიყოს ასეთი, ასე ვთქვათ, გამრჩობა მშენებლობისა და საქმის კეთების თვალსაზრისით. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით ნახვამდის.